Ფოტოზე შემორჩენილი ქალაქის ხედები, რომლებსაც მხოლოდ კადრი ინახავს ძველი ბათუმის დათვალიერება, ტურისტებს რამდენიმე საათით 59 უნიკალური ფოტოს საშუალებით შეეძლებათ. უკვე დაიბეჭდა ძველი ბარათების ახალი ვერსია, რომელიც ხვალ ბულვარში გამოიფინება. Ბათუმის ბულვარი ხვალსაღამოს რამდენიმე საათით 19 საუკუნის ქალაქს დაემსგავსება. 200 წლის წინანდელ ბათუმში გასეირნების საშუალებას ტურისტებს თეატრის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმის სიძველეც საცავში დაცული 59 უნიკალური ფოტო მისცემს, რომელიც ბულვარში გამოიფინება. ჩვენ საზოგადოებას ასევე ტურისტებს დაინტერესებულ პირებს მიეცემათ საშუალება გაეცნონ ბათუმის წარსულს და იმ ხედებს, რომლებიც უმეტესობა დღეს უკვე აღარ არის. მუზეუმის ფოტოსა და ნეგატივების საცავში 49 ბარათი, რომელზედაც აჭარის უნიკალური ხედებია ასახული, 1927 წლიდან ინახება. გამოფენის ორგანიზატორებმა სპეციალურად აჭარის ტურისტული სეზონისთვის ძველი ბარათების ფოტოასლები გააკეთეს და ექსპოზიციაზე ძველი ბათუმის ნურიე ბაზარი, თამარ მეფის ხიდი, ციხისირის პლატფორმა გამოფინეს. ღია ბარათებზე სუბტროპიკული მცენარეების ნაირსახეობაცაა წარმოდგენილი. ეს მასალა ფართო საზოგადოებისთვის დღემდე სრულიად უცნობი მასალაა და პირველად გადიდებული ვარიანტით გამოიფინება ხვალ მათზე გამოსახული ისტორიული ხედები, ან უკვე გამქრალია, ან დღეს ჩვენამდე სრულად განახლებული სახით არის წარმოდგენილი. ბარათები 19 და 20 საუკუნეებში დაიბეჭდა და ისინი აჭარის ისეთ ისტორიულ ადგილებს ასახავს, რომელთა უმეტესობაც დღეს უკვე აღარ არსებობს, თუმცა მთავარი ღირსშესანიშნაობა მათი შესრულების სტილია. სამწუხაროდ ავტორი არის უცნობი, მაგრამ გარდა თავისი ისტორიული ღირებულებებისა მნიშვნელოვანია იმით, რომ ამ პერიოდში 19 საუკუნის მიჯნაზე ეს დაბეჭდილია ფერადი საღებავებით. გამოფენის ორგანიზატორებმა სპეციალურად ტურისტებისთვის უკვე დაბეჭდეს ძველი ბარათების განახლებული ვერსიაც, რომლების ექსპოზიციის პარალელურად გაიყიდება. იქნება ზუსტი ასლი ჩვენ მუზეუმში დაცული ღია ბარათების, ოღონდ იქნება უფრო თანამედროვე, უფრო ახლებული ვერსიით დაბეჭდილი. გამოფენა ბათუმის ბულვარში 2 დღე გაგრძელდება.